Dar Batonevo. Sakartvelos Savdatvis Ministri Batoni Levan Izoria. Da Generaluri Shtabis Uprosis Moaleobis Shemsrobeli Brigadis Generali Vladimir Chachibaya. Gamarjuvat Batonevo. Გილოცავთ ბრიგადის დაბადების დღეს. ბუშა! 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 თავისუფლად. ბრიგადა, თავისუფლად. მადლობა იმისთვის, რომ თქვენ მიიღეთ თქვენ ცხოვრებაში ღირსეული გადაწყვეტილება ემსახუროთ თქვენს ქვეყანას და საჭიროების შემთხვევაში თავიც კი გაწიროთ თქვენი ქვეყნისთვის. ამისთვის მე თქვენ პირადად დიდ მადლობას გიხდით და მინდა გითხრათ, რომ თქვენ სწორედ რომ განასახიერებთ იმას, რასაც ჰქვია ჩვენი ქვეყნის ღირსება. სწორედ თქვენნაირი ადამიანები, თქვენნაირი ვაჟკაცები ქმნიან თითოეული ქვეყნის ღირსეულ სახეს და თქვენ ამით აგრძელებთ იმ დიდ ტრადიციებს, რომლებიც ჩვენმა თავდადებულმა წინაპრებმა დაგვიტოვეს. შეიძლება ადამიანმა და ქვეყნებმა დაკარგონ ბრძოლაში ტერიტორიები, მაგრამ ღირსეული ერი არასდროს არ კარგავს ღირსებას. და ეს ღირსება ჩვენ გვავალდებულებს, რომ ყოველთვის ჰქონდეს მისწრაფება იმისკენ, რომ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა აღვადგინოთ. ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ ერთგულნი იმ თავდადებული გმირებისა, რომლებმაც ახლო წარსულში სწორედ ღირსების, თავგანწირვის, თავდადების მართლაც რომ დიდებული მაგალითები გვიჩვენეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას გავაგრძელებთ, მათ დანატოვარს უერთგულებთ. თქვენ მთელი მსოფლიო გიცნობთ როგორც ღირსეულ ჯარისკაცებს. მე სიამაყით ვისმენდი ბატონი ელჩის სიტყვებს სწორედ ამ ტრიბუნიდან, როდესაც მან ბრძანა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა, რომ მთელი მსოფლიოა თქვენს წინაშე ვალში და მთელმა მსოფლიომ იცის, თუ რა ღირსეული პარტნიორები ხართ, რა თავგანწირული მებრძოლები ხართ. ამიტომ გაქვთ დიდი დაფასება, დიდი აღიარება არა მხოლოდ ჩვენგან, არამედ მთლიანად საერთაშორისო ჩვენი პარტნიორებისგანაც. ამისთვისაც უდიდესი მადლობა თქვენ. ჩვენი ღირსების საქმეა ასევე, ბატონებო, რომ ჩვენი საბრძოლო მზადყოფნა იყოს ისეთ დონეზე, რომ არავის თავში აზრად არ მოვიდეს ჩვენ ქვეყანაზე თავდასხმა. ჩვენი ბრძოლის უნარიანობა უნდა იყოს თავდაცვის ყველაზე კარგი საშუალება. ამიტომ ჩვენ მომავალი წლიდან ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვან პროგრამას ჩვენს პარტნიორთან ერთად, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რასაც საქართველოს მზადყოფნის პროგრამა ქვია. ამიტომ მთელი ენერგია ჩემი როგორც მინისტრის, თქვენი როგორც ჯარისკაცების და ჩემი როგორც თქვენი ერთ-ერთი რიგითი ჯარისკაცისაც მიმართული იქნება იმისკენ, რომ მთელი ეს წლები, რომელიც ამ პროგრამის განხორციელებისთვის იქნება გათვალისწინებული, ღირსეულად შევასრულოთ ის ამოცანები, რა ამოცანებიც იქნება ჩვენს წინაშე დაკისრებული. მე მინდა წარმატებები გისრულოთ და ყოველივე სიკეთე თქვენს ოჯახებთან და ყველა იმ ადამიანთან ერთად, ვინც თქვენ გილშომატკივრობთ. ღმერთი იყოს თქვენი შემწე. თუ დღეს მსოფლიო საქართველოს იცნობს, იმიტომ რომ შეერაღებული ძალები თავის მაღალ პროფესიულ დონეზე, მაღალი გამოცდილებით და აღსრულების დიდი უნარით თავის თავს წარმოაჩინენ სოფლიოს სხვადასხვა მისიებში, სოფლიოს დიდი ოჯახის,
პრაგმატული ნაწილის მიერ წარმოებულ ოპერაციებში იყო ეს ერაყი თუ დღეს არის ავღანეთი. გისურვებთ უყულას წარმატებას, წინსვლას და ოჯახურ ბედნიერებას. მეოთხე მექანიზირებული ბრიგადა არის ყველაზე ძლიერი ბრიგადა, ერთ-ერთი ძირითადი დამრტყმელი ძალა. დღეს ჰქონდა იუბილე, მისი ისტორია იწყება 25 წლის წინ. მიულოცავ 25 წლის თავს მეოთხე ბრიგადას, მეოთხე ბრიგადის პირად შემადგენლობას და მადლობას მოუხდი თითოეულ ჯარისკაცს გვერდით დგომისათვის.